როგორ ხარ? ყელი ისევ გტკივა? ცოტა კიდე მტკივა, მაგრამ არ მახველებს. სიცხე გაქვს? სიცხე 37.5 მაქვს. მაღალი სიცხე არაა. სიცხე არაა მაღალი, მაგრამ 3 დღეა დაბალი სიცხე გაქვს და ექიმს უნდა დავურეკოთ. ფილტვების პრობლემა არ იყოს. დაბალი სიცხე უფრო ცუდია. არ მინდა ექიმი. წამლებს ვსვამ და ხვალ კარგად ვიქნები. კარგი ვნახოთ დღეს საღამოს როგორ იქნები და ხვალ დილით ექიმთან დავრეკავ. თავი გტკივა? არა, თავი არ მტკივა, ცოტა მუცელი მტკივა. მუცელი რატომ გტკივა? საჭმელი ჭამე? კი, ვჭამე. აქ არის ვიტამინები. სვამ? კი, ვსვამ წამლებსაც და ვიტამინებსაც. ვიტამინებს რამდენჯერ სვამ? დღეში ერთხელ თუ ორჯერ? წამლებს დღეში სამჯერ ვსვამ, ვიტამინებს დღეში ერთხელ დილას, ჭამის შემდეგ. კარგია. ხვალ თუ ისევ ავად იქნები, ექიმთან დავრეკოთ და კლინიკაში წავიდეთ. კარგი.